ცხოვრებაში ელენე ეკითხებოდა და ელენე მოხდა ბავშვია. შენ ვითხარი და იმას ვიზავო ცხოვრებაში. ისე საინტერესო იყო ეს. მშობლიურობა. ერთ ღამეს ზურაბს უცნაური სიზმარი ესიზმრა. სიზმარში ნახა, რომ ძალიან მახინჯი იყო. გაეღვიძა, მივიდა სარკესთან და ჩაიხედა. ის მართლა მახინჯურად გამოიყურებოდა. რა ვქნა, რომ მახინჯი აღარ იყო. იფიქრა და მოაფიქრა, რომ თავისი თავი დახატა თავისი თავი, მაგრამ თავისი დახატვით არ მოეწყნა. გააგრძელა ფიქრი და გადაწყვიტა, ვინმე მოეყვანა, ვინც დახატავდა. ნახატი რომ ნახა, შედარებით მოეწყონა, თუმცა მაინც არ იყო ისეთი, როგორიც მას უსწრებოდა. ბოლოს გადაწყვიტა, გაპანჭულიყო, წავიდა კარგად იბანა, თმები შეიჭრა, წერები დაიკვეცა და ბოლოს სინამოშ შეისმა. არაფერი არ აკლდა და თვითონ იგონა მოკდა. როდესაც პატარა იყო და დედა ჰბანდა, სულ ეუბნებოდა ნახე და კარგად გამოიყურებიო, რაზეც პატარა ზურაბს სულ ნერვები ეშლებოდა. ხოლმე არ უყვარდა, როცა დედა ჰბანდა, რა არ უყვარდა ის შეგრძნება, როდესაც დედა ეუბნებოდა, რა კარგი იყო, მაშინ როდესაც თვითონ ასე არ თვლიდა. დღეს ზურაბი უკვე დიდი კაცია, დედა კი ძალიან მოხუცებული ქალი. ზურაბმა შეგულ დედას თავისი ბავშვობა გაახსენა და უთხრა, რომ მაშინ თურმე მართლა კარგად გამოგიყურებოდიო. ბუდიში მოუხდა, რადგან ხვდა, რომ ბავშვობაში უხეშად ექცეოდა. დედამ უპასუხა, შენ გეგონა, რომ მაწყენინე, სინამდვილეში არაფერი წერია, შენ ვერასდროს მაწყენინე, რადგან შენ ჩემი შვილი ხარ და რაც არ უნდა მოხდეს, ვერ მაწყენინე. მორალი არავის არ უნდა აწყენინო, არავის იმიტომ არ უნდა აწყენინო, რომ მან ცივი სიტყვები არ მიიღოს. ყველას ხო გაგვიგვია თბილის სიტყვა უხარითო და არასდროს ცხოვრებაში რატო არ დავფიქრებულა, რომ არსებობს ცივი სიტყვა. და იმიტომ არ უნდა აწყენო არავის, რომ ცივი სიტყვა არ უთხრაო და მე ეს დრო გავიკითხე, მოვისვია ეს სადრო და გავაგრძელეთ დიალოგი. და ესე განვითარდა ეს დიალოგი. რატო არ უნდა აწყენინო არავის, ხო რა? იმიტომ რომ გული ეთხინოდა ესე. მეთქი ვინც მართლა ცუდად მოიქცევა, იმას თუ შენ უთხრაო. იმას შეიძლება თქო უთხრა, თქო მე დავინტერესდი და მოიცა არა. მე მივალო და ხო შეიძლება ჩვენ ვოპერატირო. ეგრე მე მივალო და ავეცნიო რატო გითხარიო ესე უხეშად, რომ არ სიამოვნებს ან რაღაც ამ შემთხვევაში როგორც იყო. და რატო არის მეთქი შენთვის მნიშვნელოვანი, ხო რომ ეს ყველაფერი უთხრა და გააგონოს. იმიტომ რომ გული არ ეთხინოს. რატო არის მნიშვნელოვანი რომ გული არ ეწყინოს? იმიტომ რომ არ ეწყინოს. რატო არის მნიშვნელოვანი რომ არ ეწყინოს? იმიტომ რომ მე იმას სურვილი გაუჩნდება რომ სხვასაც მე იმას კიდე სურვილი გაუჩნდება რომ სხვასაც კიდეს და საბოლოო ჯამში მივიღებ ადგილს სადაც ყველა გულნაწყენია. ეს რატო არის ცუდი? იმიტომ რომ ყველა მოწყენილი იქნება. ეს რატო არის ცუდი? იმიტომ რომ ხიარულება არ იქნება. და რატო არის ისეთ სამყაროში სადაც ხიარულება არ იქნება, რატო არ შეიძლება? იმიტომ რომ ესეთ სამყარო არ არის საინტერესო. მე მიყვარს როცა ხიარულება არის. მიყვარს ჩამოშიო, მიყვარს ფართო გაო, მიყვარს
სიხარულიო. შესაბამისად ეგეც სამყარო მინდაო. ამიტომ თითოეულ ადამიანს რას ვეუბნებიო, იმას გვახსოვს ძალიან დიდ მნიშვნელობას. რომ იმას მე არ გაუჩნდეს სურვილი ამ ცივი სიტყვით მერე რომ ეს გააქვს. ამიტომ იმას ვაკეთებ, რაც მინდა რომ გავხსოვო. აი აი რამდენი ისე ლაშას და კაბინდა. ხო, და ოჯახ სანდრო. თან ისა მაგარი კაცი ხარ. გრიგოლეს უნდა აღვნიშნოთ. ლაშა დეისა და სანდრო